Депутатებმა კომენტარები თვითმმართველი ქალაქის სტატუსის გაუქმების საკითხზეც გააკეთეს. კანონპროექტის თანახმად უნდა მოხდეს 7 თვითმმართველი ქალაქისთვის სტატუსის გაუქმება და სათემო მუნიციპალიტეტებთან შეერთება. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გედევან ფოფხაძე მიიჩნევს, რომ საკითხი დამატებითი კონსულტაციების მოითხოვს იმისთვის, რომ სტატუსის ჩამორთმევამ თვითმმართველობის შესუსტება არ გამოიწვიოს. ევროპულ საქართველოში კი სტატუსის გაუქმებას თვითმმართველობის განვითარებისთვის უკან გადადგმულ ნაბიჯად მიიჩნევენ. Მაც მგონია რომ დამატებითი კონსულტაციები უნდა გამართოს პარლამენტში და უნდა შევთანხმდეთ იმაზე რომ აღმოჩნდეს სტატუსები არ არის განსაზღვრული, მაგრამ თვითმმართველობა უნდა იყოს ძლიერი. აი რა ფორმით მიიღებს ამ თვითმმართველობას, ძლიერ თვითმმართველობას ხალხი, ეს ისე საშუალება. ახლა სტატუსი თვითმმართველ ქალაქს ექნება თუ არ ექნება, იმ ქალაქმა უნდა იცხოვროს სრულფასოვანი ცხოვრებით, გადაწყვიტოს თავისი პირველადი ამოცანები და მოსახლეობას უნდა კონდეს მაქსიმალური რესურსი თავისი უშუალო პრობლემების გადაწყვეტაში თვითონაც იყოს მონაწილეობა თვითმმართველობის არსისტორეთ ამაში მდგომარეობას. ამიტომ ჩვენი მიზანია ძლიერი თვითმმართველობა, ამისათვის რა ფორმით ჩამოყალიბდება და რას გავაკეთებთ, ეს არის შეთანხმების საგანი. თუ სტატუსი ამ შემთხვევაში ვიღაცისთვის პრინციპულია, მე მგონია ჩვენ მაინც იქიდან უნდა გამოვიდეთ რას მოიცავს ეს სტატუსი და რა უფლებამოსილების თვითმმართველობა არ უნდა შევასუსტოს. ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი და ახსნა, რომელიც ჩვენ გვესმის, კიდევ უფრო წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ისინი ძახიან, რომ ფული უნდა დავზოგოთო და ამიტომ უნდა გავაერთიანოთ. ფული ნამდვილად უნდა დაიზოგოს, მაგრამ ფული უნდა დაიზოგოს ბიუროკრატიაზე და ზედმეტ ხარჯებზე და არა თვითმმართველობის შეზღუდვაზე. მაშინ საერთოდ გავაუქმოთ თვითმმართველობები, ფული დაიზოგება და დავტოვოთ მარტო ერთი ცენტრი და ფული დაიზოგება, მაგრამ დემოკრატია არ გვექნება. აი ამ ლოგიკით თუ ვიმსჯელებთ, მაშინ გამოდის, რომ საერთოდ თვითმმართველობა არ უნდა არსებობდეს. და იმის ნაცვლად, რომ თქვა, ნეპოტიზმი შეამციროს, ბიუროკრატიული ხარჯები შეამციროს, მანქანები მოიკლონ და ფუფუნება, ზღუდავენ თვითმმართველობას. და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან არასწორი და ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი ზოგადად თვითმმართველობის განვითარებაში.